მალე გურჯანს 24 საათიანი წყალმომარაგება ექნება. მუნიციპალური განვითარების ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციას ახორციელებს. პროექტის საერთო ღირებულება 3.277.000 ლარია. ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაო დღეს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტი შედის აქტიურ ფაზაში. ქალაქ გურჯაანში მიმდინარეობს წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია, რომლის დასრულების შემდეგაც მოსახლეობას აქამდე არსებული წყლის მომარაგების გრაფიკი შეეცვლებათ და მათთვის წყალმომარაგების მიწოდება იქნება 24 საათიანი. პროექტის ღირებულება არის 3 მილიონ ლარზე მეტი.